Naționalul Mozdraobași s-a cadrat sulilebebia gaphartov de poliția pe șemadgenloba. Partii stau în judomare, accentii ahalgazrda tana partii lebzega, acete demat managerul poziției viceabara. Rva ahalica vridanke ertertii salome zurabișulis administrației copilit tana mșromelia. Ახალი სახეები მენეჯერულ პოზიციებზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს მთავარ გადაწყვეტილებად იქცა. პარტიის საპასუხისმგებლო თანამდებობებზე 86 კაციანმა პოლიტსაბჭომ 8 ახალგაზრდა აირჩია, რომელთა შორის ყველაზე უმცროსი 22 წლისაა. ასაკის მიუხედავად მათმა ნაწილმა მუშაობა უკვე მოასწრო საქართველოს პარლამენტსა თუ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. Ნაციონალური მოძრაობა ყოველთვის იყო შესაძლებლობა ახალგაზრდებისთვის და შესაბამისად ვაგრძელებთ ამ ტრადიციას ამ ახალგაზრდებს, რომელსაც თქვენ ამ თვეების განმავლობაში აქტიურად ხედავთ ტელეეკრანებზე, სხვადასხვა საკრებულოებში, სხვადასხვა საჯარო სივრცეში, მიეცემათ შესაძლებლობა თავად წარმართონ და იყვნენ წარმართველები ნაციონალურ მოძრაობაში და კონკრეტული გადაწყვეტილების მიმღებები, ჩვენ აუცილებლად ერთად შექმნით გამარჯვების პლატფორმას. Alexandre Crebo Asatianma partiei Sagareo mimartulebis samsakhurshi uprosis moadgilis pozitsia chaibara. Ambobs rom Salome Zurabishvilis administratsiashi mushaobis shemdeg saertashorizo temebs amjerat ukve sakartvelos parlamentshi kurireps. Mistvis mtavari mizani eurointegratsiis protsesistvis khelis shetsqoba. Vachvenot Evropas da vachvenot chven dasavlel partnerobs rom es mtavroba ar aris sakartvelo, ro sinamduleshi kartveli eri aris evropuli eri, aris evropuli ojakhis natsili da chems rol samqola peshi vkheda zustat isro da vesaubro an diplomateps an saertashoriso medias rom ki martalia ro es mtavroba sheileba itkvas upro rusuli aris, magram amis garda, oas mosakhleobis 95% romelsats namdulat unda evrokavshirshi gatserevianebat. Partiis politsabchos tamjdomaris akhali moadgile Tatia Nikolashvilistvis ki mtavari prioriteti sazogadoebastan komunikatsia. Თანამდებობები არ არსებობს მით უმეტეს ოპოზიციურ პარტიაში, არის მთავარი განსაზღვრული და ინდიკატორი ხალხი და ადამიანები, ვისაც ჩვენ უნდა კომუნიკაცია გქონდეს და სწორედ ის კურსი, რაც ახალ ბორდს ასე ვთქვათ აქვს არჩეული, ხალხთან მეტი კომუნიკაცია, მეტი გასულები მათ შორის რეგიონებში. Პოლიტსაბჭოს ხდომაზე მთავარ საკითხად კვლავ მესამე პრეზიდენტის და პარტიის დამფუძნებლის მიხეილ სააკაშვილის პატიმრობა რჩება. Არ შეცვლილა არც ნომერ პირველი მიზანი, ქვეყნის მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის დაცვა და მისი სამკურნალოდ საზღვარგარეთ გადაყვანა. Politsaptos dgrevandias tomaze erteti mtavari sakitqi iqo Mikhail Saakashvilis mdgomareobis ganxilva da is akhali samokmedo nabijebi gegmebi romelis amimartebit unda gadadgas partiam mishrolovani aris rom Mikhail Saakashvilis jamtilobis mdgomareobaze ar moxtes marto akcentireba tanamedrove kveqnis mier progressuli kveq sazogadoba ver miigeb sakartvelos isets sadats politpatimris statuset Mikhail Saakashvili imqopeba. Partiaში ამბობენ, რომ პოლიტსაბჭოს ხდომაზე ქვეყნისთვის აქტუალური ყველა საკითხი განიხილეს. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ აქვთ დეტალური გეგმა იმ პრობლემების მოსაგვარებლად, რომელიც ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობას აწუხებს. Politsabchoze konda ძალიან საინტერესო მსჯელობა მიმდინარე ჩვენს შიდა პარტიულ კამპანიებთან დაკავშირებით, რომელიც შეეხება საპენსიო რეფორმას, განათლების რეფორმას, რომელიც მოიცავს ბავშვების მოსწავლეების უფასო კვებას სკოლებში. Ასევე ქონდა სერიოზული მსჯელობა ევროინტეგრაციის საკითხებზე, იმიტომ რომ ეს ის პროცესია, რასაც რუსული ოცნება ხელოვნურად აფერხებს. Partiam Psoni ახალგაზრდებზე უკვე დადო. Წინ არჩევნებია. Ახალი სახეების ახალი გადაწყვეტილებები განსაზღვრავს საზოგადოებას პოლიტიკურ საჭადრაკო დაფაზე, რომელი ფიგურის როლში მოევლინებიან. Prezidentul administrației ეხმაურება Alexandre Crevo Asatiantan დაკავშირებით ინფორმაციას, ისინი უწყებიან, რომ ის პრეზიდენტის მრჩევლის თანამდებობას არასდროს იკავებდა, თავდაპირველად ის იყო სტაჟიორი, შემდეგ კი დასაქმდა შრომითი ხელშეკრულებით, თუმცა საჯარო მოხელედ მას პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არასდროს უმუშავია. Მოგვიანებით 2023 წელს პრეზიდენტის ადმინისტრაციის მტკიცებით ეს ადამიანი გათავისუფლდა დაკავებული თანამდებობიდან და ერთ-ერთ მიზეზად 2023 წელს ერთ-ერთ მიზეზად ასახელებენ COVID რეგულაციების უხეშ დარღვევას მისი მხრიდან. Ზოგადად პრეზიდენტის ადმინისტრაციის განცხადება სრულდება ფრაზით, სადაც Salome Zurabishvili პოლიტიკურ გემოვნებას უწუნებს Alexandre Crevo Asatians და ზოგადად განცხადების პათოსიდან გამომდინარე რჩება შტაბეჭდილება, რომ პრეზიდენტი ძალიან შეშინებულია იმასთან დაკავშირებით, რომ არ დაბრალდეს ნაციონალურ მოძრაობასთან აფილირებულ პირთან კონტაქტი. Ეს თამთა ჯანაძე იყო პირდაპირ ეთერში.